გასკდა თავი, მაბძვრა ყურები დავრჩი. ვაი დედა! აი ეხლა რა როგორ შეიძლება გადაცემის ესე დაწყება, არ შეიძლება. ვაიმე დედა რა. მე შენც ხო თქვი აგერ. რაღაცო შენ მასე დაიწყე და მე მერე მივაყოლე. გასკდა ბიჭო, თავი გასკდა, აღარ შემიძლია. მარტო თავი? ღვიძლი ელენთა დაღველი. რაც ჩემ ეზოში ასაფეთქებელი ისროლეს. ყველა მგონია რომ ჩემ ორგანიზმში მოხვდა და ჩემთან აფეთქდა. კაცო, გასაფეთქებლები ხო აკრძალეს? ეტყობა ნამდვილებს ისვრიან, ისეთი ხმებია ეს დღეები, რომ სანგარი ვარ გათხრილი ნოჭი. არა, არა, დღეს თავს უნდა უშველოთ როგორმე. დაგჭა შენ რამე ფული? იმე დედა, ბიჭო, რა გამაცინა ბიჭო. რა იყო? რას მეუბნები ეხა შენ? მე სროლე მანამდე მომგალე. კაცო, ეს დღესასწაულები ყველაფერი ორი რო გვაქვს. რა იქნება რომ ხელფასიც ორი იყოს, არ შეიძლება? აღარ დარჩა არაფერი. მარტო შეხედე. გადაავლე თვალი, ასეთი იმედიანი სახეები ჩვენ ოპერატორებს არ მინახავს აქ. კი, აი შეხედე იქიდი ხაროს სიხარულის წნევლი მოადგა ის ერთი თვალი რო დარჩა იმას. მე რა დღეში ხარ თქვენ მოგიგრძით მე თქვენ რა. რა დალია ეს ამის თანაჩვენიერება. და რეჟისორს ვთხოვ ეს ყური გამითიშოს კაცო, თეთვი. ან გამორთე, ან ისე იკვნესე ჩუმად მე ცუდად ვარ, მაგრამ ვითმენ. დავამთავროთ ჩაწერა და მერე ვიზამთ რა მე ეს. მე მგონი გოდალა მაქვს მომჯდარი უკრიდან და მიკაკუნებს. აგერ შეხედე ბიჭო. ბიჭებს შეხედე ბიჭებს. გიორგი, რა დღეს ჩემი გიორგი, ჩემი საერთოდ ცოცხლები ხართ? სეირან, რა უნდა კითხო მართლა? ისე თქვენთანაც ორია ყველაფერი ჩვენსავით, ა? ეგრე იქნება ძმაო, ეს ისე იყურება, მაქი არა, მე მგონი ამგე სამ-სამია. შენ ხო იცი ძველი ახალ წელს რატომ აღვნიშნავთ ხოლმე სეირან ჩვენ? ა? იმიტომ რომ 31-ში რა მოხდა, ვერავინ ვერ იხსენებს, გაიგე? და მერე 14-ში მაგიტო ვამეორებთ. ვაიმე დედა რა გამახსენე ეს? ძველი და ახალი წელი წინაა კიდე? დედა! მთელი იანვარი ჩვენთან ერთი დიდი ქეიფია რომ ვაგვირდები მე. რასაც უყურებ ჩემო ნიკა, ღვინო დაილია, მაგრამ დალევის მიზეზები არა. შენ ქართული დროის მანქანა ხო იცი რა არის? რა? აი 8 იანვარს რო იღვიძებ ხო. და 3 იანვარი რო გონი. ეგ. კი, მაგიტო გავიდა ასე მალე ეს დღეები, ხო იცი? 31 დეკემბერი მახსოვს და 8 იანვარი. აი დანარჩენი არ მახსოვს საერთოდ. არ მითხრა ძმაო. გამჯდარი მაგ დალევა უკვე ორგანიზმში. გუშინ ცოლმა წყალი მომაწოდა, რავი, წყალი მომაწოდა საქართველოს სადღეგრძელო, სანამ არ ვთქვი, ვერაფრ ვერ დავიწყე. ჩამოვაყალიბე. მე გეტყვი შენ, მე მგონი კალენდარი უნდა გადავაკეთოთ 11 თვიანად. აი უყურე 1 იანვრიდან ბოლომდე მაინც არაფერი არ მახსოვს და რა აზრი აქვს? აი, მას ეს არ არის საქმე ჩემო და მე და შენ შეიძლება არ გვახსოვს, მაგრამ ბავშვებს რო უხარიათ ბიჭო. კი, ბავშვობაში მეც მიხაროდა. მერე პირველად დავთვერი 36 წლის წინათ, ახალ წელს. სხვათა შორის მაშინაც ცხენის წელი უწევდა. ხო და ისე დავთვერი, რომ თოვლის პაპამ ცხენი მაჩუქაო. ისე მიჯახა. მე მგონი. და ეს ცხენი, კაი აბა ჯიპის წელი როდის უწევს, რომ მაჩუქოს თქვა, არ ნატრობდი აბა. აღლაც ვნატრობ. მოკლედ ხალხო, ჩვენ რა დღეშიც ვართ, ჩვენი ბრალია და თქვენ რა დააშინეთ. გილოცავთ შობა ახალ წელს და გისურვებთ ისე გეყოლოთ მტერი. ეს დღეები დილაობით როგორც ვიყავით, მე და ნიკოლოზ. თუ გადავრჩით, მალე ძველი და ახალი წელიც მოგილოცოს და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენ შოუს შეძლებს დაგვარად. მუსიკალურად აფორმებს. მე ყველაფრისა მიუხედავად, კეიფისა და დროს ტარების განწყობასა სოვრელები და გიორგი 7 ჯუჯა..